vaste en boxe, mais là, la perpétua est processé, vous ne pouvez pas être processé, vous avez dit, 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 vous Alors, nous sommes dans le bâtiment. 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 La commande, Si vous avez un dinar, vous avez un dinar, vous avez un dinar. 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 Vous avez Je suis un peu plus de temps.
ასე თქვა არავსახავდა გლობალურ ბიუჯეტს იმ სატრანსპორტო თანხას, ხო? ამდე ბუნებრივია ტენდერზე გამოვაცხადებთ, იმიტომ რომ ჯერ უნდა მოხდეს წარმოსული ტრანსპორტის ადგილობრივ ბიუჯეტში ასახვა, ეს დაბრუნების დადგენების შემდეგ ამას ჭირდება საკუთრივ დადგენილება, ასე რომ ეს პროცესები დაახლოებით სადღაც ივლისის ბოლოს ამ ტრანსფერ ვერ მიიღეთ დროულად ამას უსვამთ ხას? ტრანსფერის ბოლო ეტაპირება მოხდა, ვიდა ბოლო ეტაპი განხორციელდა 26, მე მგონი 26 იყო ზუსტად ამას უსვრის კი. და წლების განმავლობაში დაახლოებით რა თქმა უნდა გაგვიანება გაგვიანებას ან შეყოვნებას ამ სტარ შეხედულება და უშუალოდ რომ მექანიკურად ვინმე აფერხებს ამ პროცესის ასე ვთქვათ შენელებას. Natalia შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ ეს ტრანსფერის პარამეტრები უნდა ცოდნო და შარშან და შარშანგელ ბიუჯეტი როდესაც დამტკიცდა და მაშინ ნოემბრის თვეში უნდა ქონოდა მონაცემები თუ რა რაოდენობის ტრანსფერი გამოგვეყოფოდა და შესაბამისად მოხდებოდა მისი ბიუჯეტში ასახვა. დღევანდელ დღეს ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ აპრილში მოხდა ასე ვთქვათ მთავრობის განკარგულება სახელმოწერა და გამოიყო ფოთისთვის 11,700 ლარი. შესაბამისად ჩვენს მიერ მიღებული იქნა განკარგულება რამადენიმე დღეში და ჩვენ ცვლილებები შევიტანეთ ადგილობრივ ბიუჯეტში, დამტკიცებულ ბიუჯეტში და შესაბამისად მოხდა უკვე მისი ასახვა. ამის შემდეგ პროცესი იყო, რომ პროექტირება გამოაცხადეთ ელექტრონულ ტენდერით. პროექტირება რასაკვირველია თავის ვადები აქვს და ამ ვადების მიხედვით არის სწორედ რომ განსაზღვრული მისი ექსპლუატაციაში შესვლა. პროექტირების შემდეგ საჭირო იყო ვინაიდან დაბრუნების დადგენილება, რომ 500,000-ზე ზემოთ ობიექტი ეს ექსპერტიზას დაქვემდებარებული ობიექტია, ამიტომ მოითხოვა ექსპერტიზა. აი სწორედ ექსპერტიზის გავლის შემდეგ არის სწორედ განცხადება ტენდერის მშენებლობაზე. აი სწორედ აი ამ პროცესების თან მიმდევრობამ და მისმა ხანგრძლივობამ განსაზღვრა, სწორედ რომ გარკვეული შეყოვნება მოხდა აი ამ კანტების არის. ეს იყო გამოწვევლი მით რო საერთოდ